ნებისმიერი ადამიანი შეიძლება გახდეს ძალადობის მსხვერპლი. ყველა მათგანი იმსახურებს ღირსეულ მოპყრობას. ხშირად ძალადობის შემდგომი სტრესი უფრო ტრავმულია ვიდრე ძალადობის ფაქტი. საქართველოს პროკურატურისთვის მნიშვნელოვანია ძალადობის მსხვერპლის დახმარება. მოწმისა და დაზარალებულის კოორდინატორები ეხმარებიან დაზარალებულს სტრესთან გამკლავებაში. აწვდიან ინფორმაციას მათი უფლებებისა და არსებული სერვისების შესახებ. მხარს უჭერენ საქმის გამოძიებისა და სასამართლო განხილვის პროცესში. მოწმის და დაზარალებულის კოორდინატორი. მხარდამჭერი დანაშაულის მსხვერპლის გვერდით.